Technology ნახტომი მომავლისკენ და 10 წელი Apple-ის პირველი smartphone-ის გამოსვლიდან. Კომპანიამ საიუბილეო თარიღი iPhone 10-ის პრეზენტაციით აღნიშნა, აპარატს უკვე უწოდეს მომავლის ტექნოლოგია. Telefonis შეძენას მომხმარებელი 3 ნოემბრიდან შეძლებს Apple-ის საიუბილეო ქმნილება საქართველოში ძალიან მანამდე კი ბაზარზე iPhone 8 და 8 Plus-ი გამოჩნდება. Machine Rotsamtelim Soplio, iPhone Ruisa Darva Plus is Gamos was older, Compania Epuma smartphone is Panips, surprise moms Adam. This is iPhone 10. Sustad atits lists in Amdre Steve Jobs Masazogadobas, Apple's Piruli smartphone, iPhone Ertigatsno, atits lishem de Ki California Theatre, Romelitsuko Steve Jobs, Sahel Satarebs, Molodnelat, Sayubileo, iPhone, Atigamochinda. Smartphones უკვე უწოდეს მომავლის ტექნოლოგია. Მისი მთავარი ღირსება უსაზღვრო ეკრანია. Ეს არის Apple-ის პირველი მოდელი OLED დისპლეით. Ეკრანი ავტომატურად არეგულირებს ფერებს განათების ტემპერატურის მიხედვით. Ეკრანი მაღალი გარჩევადობითა და ფერთა ფართო გამით გამოირჩევა. iPhone 10 არ აქვს ეგრეთ წოდებული home ღილაკი. Მთავარ მენიუში ეკრანზე თითის ზევით ასმით შედიხართ. Თითის მარჯვნივ გადასმით აპლიკაციების განყოფილებაში მოხვდებით და ასე შემდეგ. Თქვენი ახალი iPhone-ის სახეზე ამოგიცნობთ. Სწორედ სახის სკანირებით შეძლებთ smartphone-ის გახსნას. Სისტემა მაშინაც მუშაობს თუ სათვალეს მოირგებთ, ვარცხნილობას შეიცვლით ან გარეგნობაში სხვა ცვლილებას შეიტანთ. Საიუბილეო iPhone-ი უკვე შეაფასეს ქართველმა მომხმარებლებმა და მას ახლა საქართველოში ელიან. Ეს არის მომავლის ხედვა და ჩემი აზრით ამნაბიჯით მათ გაუსწრეს თუნდაც კონკურენტებს. Გამდინარე იქიდან რომ iPhone 10 არის გრანდიოზული, ესეთი რაღაცა smartphone-ის ისტორიაში არ არსებობს, ანუ პირველ რიგში მთლიანად ეკრანი არის, ანუ არ აქვს არც home ღილაკი, არც გვერდითა კანტები, არის მთლიანად ეკრანი, ასევე მას აღარ აქვს თითის ამნაბიჯის ფუნქცია, ანუ აქვს Face ID და აქვს თქვენი სახე არის თქვენი პაროლი, შეგდეს სახის მეშვეობით მოხსნათ კოდი თქვენს iPhone-ს და ეს დაახლოებით 3ჯერ უფრო დაცული არის, როგორც ამერიკელმა ექსპერტებმა ივარაუდეს. Ახალ მოდელს პორტრეტის გადაღების ფუნქციაც დაემატა. Ამას ორივე კამერით მოახერხებთ. Ამასთან iPhone 10-ის ახალი კამერა საშუალებას იძლევა სოციალურ ქსელში კომენტარის დაწერისას ან მოკლე ტექსტური შეტყობინების გაგზავნისას საკუთარი ემოცია ახალი ეგრეთ წოდებული emoji გამოსახულებით გააცოცხლოთ. iPhone 8 და 8 Plus-ი, როგორც მსოფლიოს ასევე საქართველოს ბაზარზე 21 სექტემბრიდან გამოჩნდება. Საიუბილეო iPhone 10-ის გაყიდვას კი Apple 3 ნოემბრიდან დაიწყებს. 8 და 8 Plus-ი საქართველოში ეღირება 5555 ლარი ჩვენს მაღაზიათა ქსელში, რაც შეეხება iPhone 10-ს ჩვენს მაღაზიათა ქსელში ეღირება 9999 ლარი. iPhone 8-ის ფასი იქნება საქართველოში დაახლოებით 1 თვის შემდეგ, რაც მივიღებთ, ალბათ ასე არის მოსაოდნელი, დაახლოებით 1700 ლარის ფარგლებში, ხოლო რაც შეეხება iPhone 10-ს 2500 ლარის ფარგლებში. Საიუბილეო iPhone-ის კიდევ ერთი მახასიათებელი უსადენო დამტენია. ბატარეის მოქმედების ხანგრძლივობა კი ძველ მოდელებთან შედარებით 2 საათით გაიზარდა.